რამდენიმე დღის წინ საინფორმაციო სააგენტო ინფო-9 გავრცელა ვიდეო მასალა, სადაც ჩანს, როგორ ამზადებენ ყველს ნაგავსაყრელთან მდებარე ფარდულში. შენობის ფასადზე ეკოფუდის აბრააკურია. კადრები დედოფლის წყაროშია გადაღებული. ინფორმაციის გადასამოწმებლად ადგილზე მეცხრე არხის გადამღები ჯგუფიც მივიდა, თუმცა ფარდული და ნაბრა მოხსნილი დახვდა. ფარდულის ხელმძღვანელმა კი საპატრულო პოლიცია გამოიძახა. მეცხრე არხის სიღნაღის ბიუროს რეპორტიორები დედოფლის წყაროს პოლიციამ მას შემდეგ დაკითხა, რაც მათ ნაგავსაყრელთან მოქმედი ყველის საწარმოს გადაღება სცადეს. დაზიანებაზე თუ რაღაც არის, ამოგითხოთ გამომძებელი, მაგრამ ამას გითხოთ. რამდენიმე დღის წინ საინფორმაციო სააგენტო ინფო-9 ვიდეო მასალა გაავრცელა, სადაც ჩანს, როგორ ამზადებენ ყველს მხრჩოლავ ნაგავსაყრელთან მდებარე ფარდულში, რომელზეც ეკოფუდის აბრაა გაკრული. შენობაში ანტისანიტარიაა და საკვები პროდუქტის წარმოებისათვის აუცილებელი ნორმები დარღვეულია. ამ ვიდეო მასალის გავრცელების შემდეგ ინფო-9-ს ეკოფუდის ბრენდის ქვეშ ყველის მწარმოებელი კომპანია ჩიიზკო წერილობით დაუკავშირდა. წერილში ნათქვამია, რომ ეკოფუდის ყველს მხოლოდ ჩიიზკო აწარმოებს ქარხნული წესით, თუმცა აქამდე გამოუქვეყნებელ ვიდეო კომენტარებში იქ მომუშავე ადამიანები ამბობენ, რომ ეკოფუდის თანამშრომლები არიან. ეკოფუდი არ არის, ეკოფუდის თანამშრომელი ვარ. თანამშრომლები ხართ? დირექტორი არ ვარ. და სანიტარული ნორმები რამდენად დაცული არის აქ? რა ხო იყავით, ნახეთ, ასე თუ ისე დაცულია. როდესაც მეცხრე არხმა ადგილზე ინფორმაციის გადამოწმება სცადა, ჟურნალისტებს ფარდული და ნაბრა ჩამოხსნილი დახვდათ. გადაღების საშუალება კი არ მიეცათ. საწარმოს მფლობელმა გიორგი ლოლაშვილმა საპატრულო პოლიციაც თავად გამოიძახა. თავი არ გვაძლევს, მუშაობის საშუალებას არ გვაძლევს. ხოლმე ჩაი უნდა ინტერვიუ ჩამოგართოთ, არ ვაძლევ არანაირ კომენტარს, არანაირ ინტერვიუს. მეცხრე არხი მოგვიანებით ეკოფუდსაც დაუკავშირდა. კომპანიის მარკეტინგის მენეჯერმა ჩიიზკოს ყველის ქარხანა დაგვათვალიერებინა. დედოფლის წყაროში ინფო-9-ის მიერ აღმოჩენილ ფარდულზე კი მხოლოდ ამ კომენტარით შემოიფარგლა. ეს არის ყველაზე დიდი ინვესტიცია ამ სექტორში, დაახლოებით 6 მილიონის პროექტი არის და დიდ რესურსს წარმოადგენს იმისათვის, რომ საქართველოში წარმოებული ყველი, რომელიც გვინდა ყველას, რომ იყოს სუფთა და ხარისხიანი, სწორედ ამ საწარმოს შეშეობით შეიძლება მოხდეს მხოლოდ მოხარებლის მაგიტას. ქართული მედია ბოლო წლებში ხშირად წერდა კომპანიასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნების კავშირის შესახებ. საჯარო რეესტრში კომპანიის დამფუძნებლების შესახებ ინფორმაცია მითითებული არ არის. აქ მხოლოდ იმის გაგება შეიძლება, რომ ეკოფუდი 2004 წლის 24 მარტს დარეგისტრირდა.